ბათუმი ზაფხულის სეზონზე განსაკუთრებით აქტიურ ქალაქად იქცევა. ტურისტების, ადგილობრივებისა და ათასობით ყოველდღიური შეკვეთის ფონზე. მიტანის სწრაფი სერვისი ქალაქის ყოველდღიური ცხოვრების მნიშვნელოვან ნაწილად არის ქცეული. სწორედ ამ პროცესის ერთ-ერთი მთავარი მონაწილეები ვოლტის პარტნიორი კურიერები არიან, რომლებსაც მომხმარებლამდე შეკვეთები ოპერატიულად მიაქვთ. გაბრიელი ვოლტის კურიერი ჯერ კიდევ სტუდენტობისას გახდა. ამბობს, რომ არჩევანი ვოლტზე მოქნილი სამუშაო გრაფიკის გამო შეაჩერა. სამუშაო დროს თავად განსაზღვრავს და მაშინ მუშაობს, როდესაც ამის სურვილი და შესაძლებლობა აქვს. ეს საქმიანობა ავირჩიე თავისი მოქნილი გრაფიკის გამო, უფრო სწორად გრაფიკი საერთოდ არ არსებობს ვოლტის საკურიეროში, თუ პარტნიორი ხარ და ამიტომ არის ძალიან მიმზიდველი ჩემთვის. მოვხდი დაახლოებით 2018 წელს, მაშინ სტუდენტი ვიყავი, თბილისში ვსწავლობდი და ხელსაყრელი იყო სტუდენტისთვის ისეთი სამუშაო პირობები, როდესაც არ გაქვს სამუშაო გრაფიკი და ნებისმიერ დროს შეგიძლია ლექციაზე წახვიდე, ლექციიდან გამოხვიდე, იმუშაო და ამით გქონდეს საკუთარი შემოსავალი. კურიერობის პარალელურად გაბრიელი სხვა კერძო ბიზნეს საქმიანობითაც არის დაკავებული, თუმცა ვოლტთან თანამშრომლობას არ წყვეტს. ამბობს, რომ მისთვის მნიშვნელოვანია როგორც მოქნილი პირობები, ისე ანაზღაურება, რომელიც დამატებითი და სტაბილური შემოსავლის წყაროს წარმოადგენს. მე ვარ ერთ-ერთი მსხვილი ჩინური კომპანიის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. და ამას გარდა პლუს ვეხმარები იურიდიულ და ფიზიკურ პირებს პროდუქციის მოძიებაში, ჩამოტანაში, შემოწმებაში, საბროკერო, საბაჟო ლოჯისტიკურ საქმეებში. ყველა თემაში მე ვეხმარები მსურველებს. ამიტომ ხშირად არის, რომ ხან ფოთში მიწევს წასვლა, ხან თბილისში, გესში საქმეს როგორც დაჭირდება ისე და ისევ და ისევ გავმეორდები, რომ ვოლტი მაძლევს ამის საშუალებას. მისი თქმით, კურიერად მუშაობა მხოლოდ შეკვეთების მიწოდებას არ ნიშნავს. ყოველდღიური ურთიერთობა სხვადასხვა ადამიანთან, ახალ გამოცდილებასა და საინტერესო ისტორიებს ქმნის. სამუშაო პროცესში არაერთი სახალისო შემთხვევაც ახსენდება. მათ შორის განსაკუთრებულად ერთ ეპიზოდს იხსენებს, როდესაც ჩემპიონატის ქომაგებმა შეკვეთის მიტანის შემდეგ სახლში შეიპატიჟეს და საყვარელ გუნდს ერთად უგულშემატკივრეს. ჩემპიონთა ლიგის პერიოდია, მე ვარ ბაიერნის მიუნხენის გულშემატკივარი და მუშაობდი მაისურით, მიუნხენის მაისურით მუშაობდი, ბაიერნის მაისურით და კაკრას თამაში იწყებოდა ბაიერნის და ბოლო შეკვეთას ვტოვებდი, რომ სახლში წავსულიყავ მეყურებინა თამაშისთვის. მიუტანე შეკვეთა, როგორც დაემთხვა ბაიერნის გულშემატკივრებს, ერთად ისხდნენ ბიჭები, მოკითხვა აქედან, ქეიფობდნენ, ანუ იწყებდნენ ქეიფს, მე მელოდებოდნენ, როდის მიუტანდი შეკვეთას, მიუტანე და უკვე რო დაინახეს, რომ მეც მათსავით ბაიერნის გულშემატკივარი ვიყავი, არაფრის დიდებით სახლში არ გამომიშვეს, დავრჩით, ერთად მოვილხინეთ, ვუგულშემატკივრეთ. საბედნიეროდ ის თამაში მოიგო ბაიერნმა და ასე გავიცანით ერთმანეთი. ბათუმში ვოლტის კურიერები ყოველდღიურად ასობით პარტნიორ ობიექტთან თანამშრომლობენ. ეს პარტნიორობა ხარისხიან მომსახურებას, სწრაფ მიწოდებას და მომხმარებლის კმაყოფილებაზეა ორიენტირებული. ვოლტის პარტნიორთა ქსელს ცოტა ხნის წინ კიდევ ერთი ახალი ობიექტი, საკონდიტრო ლაიმი შეუერთდა, რომელიც მომხმარებელს მრავალფეროვან დესერტებსა და ახალ გემოებს სთავაზობს. ლაიმი გავხსენით, იმიტომ რომ ძალიან გვინდოდა შეგვექმნა ისეთი საკონდიტრო, სადაც ადამიანებს შესაძლებლობა ექნებოდათ დაეგემოვნებინათ სახლში მომზადებული ტკბილეულის მსგავსი დესერტები. ცხოვრება ყოველთვის ჩვენი დიდი სიყვარული იყო და სწორედ ამ სიყვარულმა მოგვცა იდეა, შეგვექმნა ისეთი ადგილი, სადაც ძველი ოჯახური რეცეპტები იქნებოდა თანამედროვე ხედვასთან შერწყმული. ჩვენი მიზანია მომხმარებელმა მიიღოს ახალი გემრიელი და ხარისხიანი პროდუქტი. ლაიმში ამბობენ, რომ ვოლტთან თანამშრომლობა მათთვის განვითარების მნიშვნელოვანი ეტაპია. სწრაფი და სანდო მიწოდების სერვისი მომხმარებლისთვის დამატებითი კომფორტის შექმნას უზრუნველყოფს და ბიზნესის ზრდასაც მნიშვნელოვნად უწყობს ხელს. ლაიმისა და ვოლტის თანამშრომლობა საერთო ღირებულებებს ეფუძნება: მომხმარებელზე ზრუნვას, ხარისხ და მაღალი სტანდარტით მომსახურებას. ვოლტთან თანამშრომლობა გვაძლევს შესაძლებლობას ჩვენი საქმიანობა უფრო მარტივად ვმართოთ. მათთან პარტნიორობა გამოირჩევა ოპერატიულობით, ხარისხიანი მიწოთებით და სისწრაფით. Wolt-თან თანამშრომლობა ჩვენთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რადგან მომხმარებელს საშუალება იძლევა ჩვენი პროდუქცია მიიღოს სახლში ან ოფისში. დღეს ვოლტი ბათუმში ასობით პარტნიორ ობიექტსა და ათასობით მომხმარებელს ერთმანეთთან აკავშირებს. პლატფორმა ადგილობრივ ბიზნესებს საშუალებას აძლევს მომსახურება ქალაქის ნებისმიერ წერტილში სწრაფად მიეწოდონ მომხმარებლებს, ხოლო კურიერებს მათთვის სასურველი გრაფიკით იმუშაონ და დამატებითი შემოსავალი მიიღონ. სწორედ ასეთი თანამშრომლობა ქმნის თანამედროვე, სწრაფი და მომხმარებელზე ორიენტირებული მომსახურების ეკოსისტემას, სადაც ბიზნესი, კურიერები და მომხმარებლები საერთო წარმატების ნაწილი არიან..